Salam, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს სახლზე. დღევანდელ ვიდეოში საუბრობთ იმ 6 რაღაცის შესახებ, რასაც კოსმეტიკური ინდუსტრია სიამოვნებით გიმალავთ. პირველი პუნქტი არის, რომ კოსმეტიკური ბრენდები ნაკლებად ყვებიან და გეუბნებიან იმ ამბავს, რომ ბიუჯეტური და ძვირადღირებული პროდუქტები ერთსადაიმავე საწარმოში, ერთსადაიმავე ლაბორატორიაში მზადდებიან. ერთი და იგივე ადამიანების მიერ. 10-დან 9 შემთხვევაში სწორედ ასეა. მთელს მსოფლიოში მიმოფანტულია სხვადასხვა დიდი საწარმოები და ლაბორატორიები, რომლებიც ისევე როგორც ბიუჯეტური, ასევე ძვირადღირებული ბრენდებიდან იღებენ ხოლმე შეკვეთებს და ამზადებენ მათ პროდუქციას ერთსადაიმავე ლაბორატორიაში და ერთსადაიმავე საწარმოში. უმეტეს შემთხვევაში განსაკუთრებული სხვაობა უშუალოდ პროდუქტს როცა ეხება საქმე, უშუალოდ იმ ინგრედიენტებს, რომლებსაც შეფუთვაში იღებ და ამ შემთხვევაში მე კოსმეტიკაზე ვსაუბრობ, ანუ ბლაში, ტონალური და ტუჩსაცხი და ასე და ასე შემდეგ, განსაკუთრებულად დიდი სხვაობა ფორმულაციებს და ინგრედიენტებს შორის არ არის ხოლმე, იმიტომ რომ როცა საწარმოს რაღაც ერთი სტანდარტი აქვს, ეს ერთი სტანდარტი მინიმალური სტანდარტი მაინც. მინიმალური სტანდარტი მაინც, რა თქმა უნდა, აქვს როგორც ბიუჯეტური, ისე ძვირადღირებული ფორმულაციებისთვის და დამკვეთებისთვის. სხვაობა ფორმულაციებს შორის ახლა იტყვით დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა, კი შეიძლება ერთ ადგილზე მზადდებოდეს, მაგრამ სხვაობა ძვირადღირებულს და ბიუჯეტურ ფორმულაციას და ინგრედიენტებს შორის არის. კი, არის. მართალი ხართ, მაგრამ არც ისეთი დიდი, როგორც ძვირადღირებულ ბრენდებს უნდათ რომ დაგაჯეროთ. აი წარმოიდგინეთ, რომ მიდიხართ როგორც ბრენდი, როგორც კლიენტი საწარმოსთან და ეუბნებით, რომ გინდათ დაგიმზადონ თვალის ლაინერი ან თვალის ფანქარი. შეფუთვა ამ თვალის ფანქრის და ლაინერის ძვირადღირებულ ბრენდებთანაც და ბიუჯეტურ ბრენდებთანაც ერთი და იგივეა. ეს ხის მატერია, როგორცაც პლასმასის თავი აქვს. ეს არის $100 ფანქრის შეფუთვაც ეს არის და $5 ფანქრის შეფუთვაც ეს არის. თუ არ ადექი და რაიმე ინოვაციური არ შეუკვეთე და რაღაცა ინოვაციური არ მოიგონ და რაღაცა განსაკუთრებული არ გინდა, რომელიც მე უფრო ძვირ და მეტიღებს, აი ეს ამ მთელი ისტორია. შეფუთვის საფასურს როცა ეხება ხოლმე საქმე, ეს თითქმის ერთი და იგივეა, როგორც თქვი, თუ რაღაცა განსაკუთრებული თვალში საცემის შეფუთვა არ უნდა ხოლმე ბრენდს. რეალური საქმე მოდის ხოლმე თვითონ ინგრედიენტებზე, რომლებიც შიგნით არის, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გთავაზობ საწარმო ლაბორატორია, რომ იცი რა, ეს ფორმულაცია გინდა, თუ ეს ფორმულაცია გინდა, თუ ეს ფორმულაცია გინდა. ან წარმოიდგინოთ, რომ სამი სხვადასხვა ფორმულაცია აქვს. რეალური სხვაობა ამ ფორმულაციებს შორის არის რამოდენიმე დოლარი. რეალურად რამოდენიმე დოლარის შესახებ საუბრობთ. არა იმ სხვაობის შესახებ, რაც შეიძლება ესენსის ფანქარი $2 ღირს და პატმოგრაფის 70. რეალურად ამ სხვაობის ფორმულაციებს არ გთავაზობს საწარმო და ლაბორატორია, როცა არჩევანს გაკეთებინებს, ძვირიანი ფორმულაცია გინდა თუ ბიუჯეტური ფორმულაცია გინდა. აქ რეალურად სადღაც რამოდენიმე $65-ზე ვსაუბრობთ, როცა რეალურად ამ ფორმულაციებს შორის არის ხოლმე სხვაობა. მაგრამ როცა შემდეგ საბოლოოდ ბაზარზე ვხედავთ ხოლმე, აქ ვხედავთ სადღაც, არ ვიცი რა, 20-დან $100-მდე. არ ვიცი რა, რა სხვაობა ავიღო მინიმალური და რა მაქსიმალური, იმიტომ რომ დღესდღეობით მაკიაჟში ესეთი ფასები აქვს, ხოლმე ესეთ ფასებზე არ ძის ხოლმე, რომ არ ვიცი. მაგრამ მაინც მაქსიმუმით თავს შევიზღუდავ. ანუ ის სხვაობა, რომელსაც მე ჩვენ რეალურად ბაზარზე ვხედავთ, რომ ერთი ტუში შეიძლება $40 ღირდეს და მეორე ტუში $5, თვითონ ლაბორატორია რეალურად ამ ხელა სხვაობის ფორმულაციებს არ სთავაზობს არასდროს ბრენდებს, რომ შემდეგ ამით გაამართლო, რომ ხოდო ძვირადღირებულ პროდუქციაში ძვირადღირებული ფორმულაცია. კი, მათში არის უფრო ძვირადღირებული ფორმულაცია, მაგრამ არა 30, 40, 50 $ არის სხვაობის ფორმულაცია. მეორე პუნქტი, რომლის შესახებაც კოსმეტიკური ინდუსტრია ნაკლებად საუბრობს ხოლმე, ეს გახლავთ ის, რომ პროდუქტის საფასურის 90%, 80-დან 90% იხდით შეფუთვაში და დანარჩენს თვითონ პროდუქტში. თუ ვინმე მარიცოდით, დასმებლობა ვერ მარიცოდით, მაგრამ თუ ვინმე მარიცოდით, როცა პროდუქტს ყიდულობთ, პროდუქტში ყველაზე ძვირი არის შეფუთვა. იცით რა არის ყველაზე იაფი? თვითონ პროდუქტი. რეალურად ფულს იხდით ბრენდის სახელში. ფულს იხდით ბრენდის რეიტინგში.
ბრენდის პოპულარობაში. რამდენად პოპულარულია ბრენდი, რამდენად წარმატებულია, რამდენად ხშირად და ბევრ საუბრობენ ინტერნეტში ამ ბრენდის შესახებ, ვის მოსწონს, რომელი სელებრიტის, რომელი ინფლუენსერი საყვარელი და ფავორიტი ბრენდია. დამიჯერეთ ამაში ბევრად უფრო მეტ ფულს იხდით, ვიდრე თვითონ პროდუქტში. და ამ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს საუბრობთ ძვირადღირებული თუ ბიუჯეტური ბრენდების შესახებ. ეს ყოველთვის ასეა. შეფუთვა არის ყოველთვის ყველაზე ძვირიანი ნაწილი პროდუქტის, ხოლო თვითონ უშუალოდ პროდუქტი, რომელსაც სახეზე სხეულზე დავიტანთ, არის ყველაზე ბიუჯეტური. და ეს ფასები კიდე უფრო მერყეობს ხოლმე, როცა ბრენდებს რაღაცა განსაკუთრებული უნდათ ხოლმე, როცა შეფუთვას ეხება საქმე. აი, არ ვიცი, პატმოგრაფი ვახსენე მაგალითად, პატმოგრაფის შეფუთვები, როცა მათი თვალიშრების პალიტრები მოგდის, ნუ არის რაღაცა მთელი ისტორია. საოცარი შეფუთვები, საოცარი ელეგანტური ფერები, იდეა, მარკეტინგი, ყველაფერი. ამაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ თანხას იხდით. იმ, არ ვიცი, $130-დან, რომელიც მათი თვალიშრების, დიდი თვალიშრების პალიტრაა, $100 სავარაუდოდ მარტო ამ ყველაფერში იხდით ხოლმე. და ბევრისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის და არ მიგვერს, იმიტომ რომ არიან მომხმარებლები, რომლებიც ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ და მათთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გამოიყურება პროდუქტი, როგორ არის პროდუქტი შეფუთული და შეგნებულად. ამაში ცუდი არაფერი, ამაში რაღაცა თითიც საჩვენებელი არაფერია. ბევრი შეგნებულად იხდის მეტს, რომ განსაკუთრებული შეფუთვა მიიღოს. როცა ამას შეგნებულად აკეთებ და როცა იცი რეალურად რაში გადაიხადე ფული, გასაგებია. მაგრამ იმის ილუზია არ უნდა შევიქმნათ, რომ რადგან ძვირადღირებულ ბრენდს ვყიდულობთ, რეალურად თვითონ პროდუქტში ვიხდით მეტ თანხას. ასე არ არის. არა აქვს მნიშვნელობა, როგორი ხარისხის და როგორი დონის ბრენდზე საუბრობთ. ყოველთვის ყველაზე მეტ ნაწილს თქვენი თანხისას იხდით სწორედ შეფუთვაში და ამას არ აქვს მნიშვნელობა ესენზე ვსაუბრობთ თუ პატმოგრაფზე. ეს ყველასთან ასეა. და აქვე გადავაბა ვუცებ მესამეს, შეფუთვაში ყველაზე ძვირს იხდი და თვითონ პროდუქტში ყველაზე ნაკლებს. თუ გინდათ რომ ეს პირიქით იყოს, მიაკითხეთ პროფესიონალურ პრაქტიკებს. როცა ვსაუბრობთ პროფესიონალური ბრენდების შესახებ, ანუ პროფესიონალი მეიქაპ არტისტების ბრენდების შესახებ, ესა ბრენდები, რომლებიც უმეტეს შემთხვევაში, ეხა ძალიან გთხოვდეს 1:1-ში და 100%-ზე ესე არ გაიგოთ არაფერი, რასაც აქ გესაუბრებით, ხო? იმიტომ რომ ცხოვრებაში ყოველთვის ესეა. ყოველთვის ყველგან გამონაკლისები არსებობს და ამ შემთხვევაშიც კოსმეტიკური ინდუსტრიაშიც ასეა, რა თქმა უნდა. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, თუ გინდათ რომ რეალური სხვაობა დაინახოთ, თუ გინდათ რომ თქვენი ფულის 90% რეალურად პროდუქტში გადაიხადოთ, არა შეფუთვაში ან მარკეტინგში, მიაკითხეთ პროფესიონალურ ბრენდებს და არა ძვირიან ბრენდებს. ამ შემთხვევაში ძვირიანი უკეთეს მართლა აღნიშნავს. რაშია ეხა სხვაობა? ანუ თუ თქვენთვის მართლა არ აქვს მნიშვნელობა, როგორია შეფუთვა, რამდენად ლუქსუს მატერია, თაროზე როგორ გამოიყურება. რადგან როცა მეიქაპ არტისტებს ეხებათ საქმე, მათ არა დარდებთ შეფუთვა როგორ გამოიყურება. არც ერთი მეიქაპ არტისტი არ გადაიხდის რაღაც პროდუქტში ორჯერ მეც, იმიტომ რომ თქვათ პალიტრას სარკე მოყვება. იმიტომ რომ არც ერთ მეიქაპ არტისტს არაფერში არ სჭირდება სარკე პალიტრაში. იმიტომ რომ ისინი ამ პროდუქტებს მათ კლიენტებზე იყენებენ. მათთვის მნიშვნელოვანია შეფუთვა იყოს პრაქტიკული. შეფუთვა იყოს გამძლე. შეფუთვას რომ ჩაღრი ამ დიდ ჩემოდნებში, რომ თაც დადიან ხოლმე სხვადასხვა ფეშენ შოუებზე ან სხვადასხვა სელებრიტებთან მაკიაჟის გასაკეთებლად, იყოს რაც შეიძლება პრაქტიკული. არ გატყდეს, არ გაფუჭდეს, არ დაზიანდეს. პროდუქტი იყოს შიგნით დაცული. ასე დროს რომ იცოდეთ, სარკე საერთოდაც არ არის მათი საუკეთესო მეგობარი. პირიქით, თუ რეალურად პროფესიონალ მეიქაპ არტისტებს ვსაუბრობთ, მათ ყოველთვის ურჩევნიათ ხოლმე პალიტრები, რომლებსაც სარკე საერთოდაც არ აქვს შიგნით და ამაში ზედმეც არასდროს არ გადაიხდით. ამიტომ როცა ისინი თვითონ ქმნიან ხოლმე მეიქაპ ბრენდებს და პროდუქტებს, უმეტეს შემთხვევაში ახალგაზრდები ახაც არსებობს ხოლმე უბრალოდ ფულის გასაკეთებლად შექმნილი ბრენდები, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მათი პირველი და ძირითადი კონცენტრაცია ხდება პროდუქტზე. ამიტომ როცა მეიქაპ არტისტებზე ვსაუბრობთ, მათთვის მნიშვნელოვანია რომ ეს პროდუქტები მოერგოს რაც შეიძლება მეტ კანის ტონს, რაც შეიძლება მეტ კანის ფერს, რაც შეიძლება მეტ კანის ტიპს, კომბო, ცხიმიანი, მშრალი, ახალგაზრდა კანი, ასაკოვანი კანი,
რაც შეიძლება მეტი მომხმარებელი მოიცვან ერთი პროდუქტით. იმიტომ რომ როცა მეიქაპ არტისტი ხარ, იცი შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი მულტიფუნქციური პროდუქტები, რომ რაც შეიძლება მეტ კლიენტზე შეძლო ამ პროდუქტის გამოყენება. არ ვიცი 10-დან 9 შემთხვევაში მეიქაპ არტისტებს არჩეული აქვთ უბრალოდ დიდი პალიტრები, დიდი შეფუთვები, რომლებიც პროდუქტის გარეშე იყიდება ხოლმე, არ ვიცი ყველგან ამაზონია ვიღოთ მაგალითად, ანიგიაში და იღებენ ხოლმე ამ შეფუთვებს და ერთად ალაგებენ ამ დიდ შეფუთვებში, რომელსაც არც ბრენდის სახელი აწერია ზედ, არც სხვა 1000 ფერი აქვს და აი არ ვიცი მეიქაპ არტისტისთვის არანაირად არ არის მნიშვნელოვანი რომ ტონალური შუში შეფუთვაში იყოს. პირიქით, თუ მოგისმენიათ პროფესიონალი მეიქაპ არტისტები ყოველთვის ძალიან წუწუნებენ ხოლმე იმაზე რომ ბევრი კარგი ტონალური არის სწორედ შუშის შეფუთვაში და ამისი თანტარება, როცა მეიქაპ არტისტი ხარ, არის ძალიან რთული. ჯერიოლად წდება და თან არის ძალიან მძიმე. ამიტომ ყოველთვის გადააქვთ ხოლმე პლასმასის შეფუთვებში და ისე დაატარებენ ხოლმე, იმიტომ რომ საერთოდაც არ უყვართ შუშის შეფუთვით ტონალური და შუშაში მეც არასდროს არ გადაიხდი. თუ შეფუთვა თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი არ არის და თუ გინდათ რომ რეალურად თქვენი თანხის ყველაზე დიდი ნაწილი, მაქსიმალური ნაწილი უშუალოდ პროდუქტში გადაიხადოთ და არა შეფუთვაში, მიეკითხეთ პროფესიონალურ ფრთებს. მეოთხეა. მეოთხე პუნქტი, რომლის შესახებაც დიდი მეიქაპ ინდუსტრია სამწუხაროდ ნაკლებად საუბრობს ხოლმე, გახლავთ ის, რომ როცა ინდი ბრენდებზე ვსაუბრობთ, როცა პატარა ბრენდებზე ვსაუბრობთ, ანუ ინდი ნიშნავს ბრენდს, რომელიც დიდ კორპორაციას არ ეკუთვნის, ანუ დამოუკიდებელი პატარა ბრენდების შესახებ, რომელიც შეიძლება იყოს ოჯახური ბიზნესი, ან მხოლოდ ერთი მფლობელი ყავდეს, ან რაღაც დიდ კონგლომერატში არ არის გაერთიანებული. ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ ხოლმე, რამდენი ბრენდი ეკუთვნის ლორეალს, რამდენი ბრენდი ეკუთვნის შისეიდოს, როგორც კოსმეტიკაში, ისე მაკიაჟში, რამდენი ბრენდი ეკუთვნის ესტე ლოუდერს. ანუ არა ეს ბრენდები, ის პატარა ინდი ბრენდები, რომლებიც როგორც თქვიდან ოჯახური ბიზნესია, ან ასე ვთქვათ, ერთი მაქსიმუმ ორი ადამიანი შეიძლება იყოს ბრენდის სათავეში და ასეთ დიდი კონგლომერატების, მაგალითად როგორც ლორეალი არის და ლოუდერია, მათი ინვესტიციები არ არის ამ ბრენდში. ასეთი ბრენდების დროს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რასაც ყველაზე ნაკლებად საუბრობენ და რეალურად უნდა გაითვალისწინოთ, არის ის, რომ როცა ასეთი პატარა ბრენდები დიდ სავაჭრო ქსელებში შედიან ხოლმე, დიდ მოლებში შედიან, ანუ ისეთ ადგილებზე, სადაც ძვირადღირებული ან კონგლომერატებს რომ ეკუთვნით, ისეთი ბრენდები იყიდებიან, ამ პატარა ინდი ბრენდების ხარისხი სამწუხაროდ იკლებს ხოლმე. საერთოდ ინდი ბრენდები და პატარა ბრენდები რეალურად გამოირჩევიან ხოლმე მათი ხარისხით. იმიტომ რომ რადგან დამოუკიდებელ ბრენდებზე ვსაუბრობთ, ასეთ ბრენდებს ნაკლებად აქვთ ხოლმე ზეწოლა. რადგან როცა ვიღაც ინვესტორი არ აკავს, მაგრამ როცა თავზე ლორეალი არ გადგას და არ გეუბნება, რომ იცი რა, თვის ბოლოს 1000 ცალი ფუჩსაც ღირდება, ამზადებ მხოლოდ იმდენს, რამდენიც შენ იცი, რომ შეგიძლია გაყიდო. შენი მომხმარებელი რამდენს იყიდის, შენს კომუნიტის იცნობ, იცი, რომ მხოლოდ შენ საიტზე ყიდი მაგალითად, და იცი დაახლოებით რა რაოდენობის მომხმარებელი მოძრაობს შენ საიტზე, და არანაირი ზეწოლა არ აქვს, იმიტომ რომ შენ თვითონ ამზადებ, შენ თვითონ ყიდი და ასე ვთქვათ, ყველა საფეხურში ხარ მხოლოდ შენ ჩართული, როგორც ინდი ბრენდი. მაგრამ როცა ასეთი პატარა ინდი ბრენდები აღმოჩნდებიან ხოლმე ისეთ დიდ სავაჭრო ქსელებში, როგორიც არის მაგალითად სეფორა, მოდით სეფორას მაგალითზე ვსაუბროთ, სეფორას მაგალითი ავიღოთ. როცა ასეთი პატარა ბრენდები ხვდებიან ხოლმე მაგალითად სეფორაში, იქ მათ შემდეგ სხვა მოთხოვნებს უყენებენ. იქ შემდეგ მათ სხვა კრიტერიუმები უნდა დააყოფილოთ. იქ უკვე ვსაუბრობთ თემაზე, რომ სეფორა თხოვს ამ ბრენდებს, რომ მინიმუმ ამდენი პროდუქტი უნდა მიაწოდონ. მინიმუმ ეს და ეს პირობები უნდა დააკმაყოფილონ. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ისეთი დიდი სავაჭრო ქსელები, როგორიც არის სეფორა, რა თქმა უნდა ძალიან დიდ პროცენტს იტოვებენ ამ ბრენდების გაყიდვებიდან. ამ ბრენდებს კიდევ ასეთი ფინანსური შესაძლებლობები ნაკლებად აქვთ ხოლმე. ამიტომ რა ხდება? უმეტეს შემთხვევაში ზოგავენ ხარისხზე, რომ მაგალითად სეფორას მოთხოვნებს უპასუხონ და დარჩნენ და ბიურისტვის იყვნენ ხელმისაწვდომი. ბიუტი ნიუსების ვიდეოებში ვსაუბრობთ ხოლმე, ვახსენე წინაზე რამოდენიმე ბრენდი, რომელმაც დატოვა სეფლას ბაი ჰაირამ, რომელმაც დატოვა მაგალითად სეფორა, იმიტომ რომ არ იყიდებოდა ისე, როგორც ეს სეფორას მოეწონებოდა, შესაბამისად ისეთ პროცენტებს ვერ იღებდა ამ ბრენდისგან და ისეთ მოგებას ვერ ხედავდა, როგორც უნდოდა,
ამიტომ კარეთი აქვთ. ამ პუნქტით ყველაზე მნიშვნელოვანი რისი თქმაც მინდა არის, რომ თუ რომელიმე პატარა ბრენდს ისეთ ქსელებში ვერ ხედავთ, როგორიც არის სეფორა, ეს საერთოდაც არ ნიშნავს იმას, რომ ამ ბრენდს, ამ ბრენდებს 1%-ით მაინც ნაკლები ხარისხი აქვს, ვიდრე იმ ბრენდებს, რომლებსაც სეფორაში ხედავთ. და ბრენდები, და პირიქით, ბრენდები, რომლებსაც სეფორაში ხედავთ, საერთოდაც არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე თი უკეთესები არიან იმ ბრენდებთან შედარებით, რომლებიც სეფორაში არიყიდებიან და ვერ შეაღწიეს ამ ქსელში. არანაირად. არასდროს არ შეაფასოთ ბრენდები იმის და მიხედვით, რამდენად დიდ სავაჭრო ცენტრებში არიან წარმოდგენილები, რამდენად დიდ სააფთიაქო ქსელებში არიან წარმოდგენილები. თუ რომელიმე პატარა ბრენდი ამ დიდ სავაჭრო ცენტრებში და ამ დიდ სავაჭრო ქსელებში ვერ აღწევენ ხოლმე, ეს უმეტეს შემთხვევაში ნიშნავს უბრალოდ იმას, რომ საკმარისი პროცენტების გადახდა არ შეუძლიათ ამ დიდი სავაჭრო ქსელებისთვის და ცენტრებისთვის, და არა იმას, რომ მათი პროდუქტების ხარისხი რაიმე თი ჩამოუვარდება იმ ბრენდებს, რომლებიც ამ დიდ სავაჭრო ცენტრებში იყიდებიან. გაითვალისწინეთ ყოველთვის, როცა მაგალითად არის BH Cosmetics, მაგალითად ამგან გერმანულ სივრცეში ვსაუბრობ, მაგალითად და აქ ორი ინდი ბრენდია, BH Cosmetics ყოველთვის იყიდებოდა მხოლოდ მათ ოფიციალურ საიტზე. თუ გინდოდა ამ ბრენდის დახმარება გვერდში დადგომა მათგან რაიმეს შეძენა, რომ ვთქვათ ფინანსურად დახმარებოდი პატარა ბრენდს და მათგან შეგეძინა პროდუქტები, ისინი შემდეგ ამ შემოსავლის არანაირ პროცენტს არ უხდიდნენ ვინმე სხვას, იმიტომ რომ პირდაპირ მათთან ყიდულობდი და ფულიც მთლიანად მათთან რჩებოდა. შემდეგ მაგალითად არის DM-ში დავინახე BH Cosmetics-ი რამოდენიმე წლის წინ და არც ალბათ დაემთხვა სავარაუდოდ, რა თქმა უნდა, COVID-მა დიდი როლი ითამაშა, მაგრამ აი მაგედან დაიწყო მათი უკანწასლა. თან შეუმცირეს და შეუმცირეს და შეუმცირეს BH Cosmetics თავისი თარო DM-ში. თავიდან მახსოვს უზარმაზარ მთელ კედელს რო ფარავდა, ისეთი იდგა აქ ქალაქის ცენტრში, BH-ის დიდი ლოგოთი ფუნჯებიდან დაწყებული, რა ვიცი, თუ წამწამებით დამთავრებული, მთელი ასორტიმენტი ჰქონდათ BH-ის. შემდეგ წელს უფრო პატარა, შემდეგ წელს ფუნჯები ამოიღეს, შემდეგ წელს რა ვიცი რაღაცა სახის პალიტრები ამოიღეს. ბოლოს ეხა რო შეხვალთ, აი ასეთი წვრილი კუთხე დგას BH Cosmetics-ის და მარტო თვალიშვილების პალიტრები იღებს. ეს ყოველთვის გაითვალისწინეთ, როცა თქვენს ფავორიტ საყვარელ ბრენდს რომელიმე სხვა დიდ მომწოდებელთან ყიდულობთ, ისინი თქვენი გადახდილი ფულის მესამედს თუ იღებენ, დიდია. დოკუმენტურს უყურებდი იმ დღეს ახლა BH-ზე ზუსტად, როცა ესე იგი ასეთი დიდი ცენტრები სადაც ბრენდები შედიან, ანუ ამ ცენტრებს დაახლოებით 40-დან 60%-ამდე მოგების დატოვება შეუძლიათ ამ ბრენდებისგან. ახევარზე მეწდავენ იქ ეს ბრენდები. ამიტომ თუ გყავთ საყვარელი ფავორიტი ბრენდები, რომლებსაც სიამოვნებით ეხმარებით, რომლის პროდუქციასაც სიამოვნებით ყიდულობთ და გინდათ, რომ თქვენი გადახდილი ფულის 100% ამ ბრენდებს დარჩეთ, შეხედეთ, თუ არის შესაძლებელი, რომ პირდაპირ ამ ბრენდებთან შეიძინოთ, მათ ოფიციალურ საიტზე შეიძინოთ, თუ აქვთ თავიანთი ფილიალები, სადაც შეგიძლიათ, რომ შეხვიდეთ და პირდაპირ მათ იყიდოთ და იქ იყიდოთ მათი პროდუქცია, ყოველთვის ასე მოიქეცით. потому асе ушвалот да пирдапир თქვენ საყვარელ და ფავორიტ ბრენდებს ეხმარებით. არ ვიცი ქართულ ბაზარზე რა მაგალითი გითხრათ. განსაკუთრებით კარგად რო იყოს წარმოსადგენი, რაზე ვსაუბრობ ზუსტად. აი ბოდიშოპი ინდი ბრენდი ნაკლებად არის. დამთავრდა ეგ ეტაპი. გაიარეს ეგ ეტაპი მაგათმა, მაგრამ აი შედარებისთვის, მაგალითისთვის რომ ავიღოთ. ვიცი რომ ბოდიშოპს აქვს მაგალითად თავიანთი მაღაზიები. როცა მათთან მიდიხართ და მათთან მაღაზიაში ყიდულობთ, თქვენი გადახდილი ფული მთლიანად მათთან რჩება. განსაკუთრებით როცა პატარა ბრენდებს ეხებათ საქმე, რომლებსაც ესეთი დიდი ინვესტორები არ აქვს, როგორც ლორეალი ან ესტე ლოდერია, ყოველთვის პირდაპირ შეიძინეთ ხოლმე ამ ბრენდებთან, ასე ყველაზე მეტად ეხმარებით ამ ბრენდებს. შემდეგ იცმოდით ამ თემას ცოტა გადავაბავ, როცა ფასს ეხება საქმე. როცა პროდუქტის ფასს უყურებთ, ამ ფასის ცოტა კულისებში შეხედვა ისწავლეთ. ცოტა აი როგორც მას სწავლობთ, რომ შეფუთვა გამოაბრუნა და ინგრედიენტების სია წაიკითხე სანამ პროდუქტს იყიდი. სანამ გადაწყვეტ, რამდენად კორექტულია ამა თუ იმ პროდუქტის ფასი, ისწავლე ცოტა ისეთ დეტალებს, მიაქციო ყურადღება, რამაც შეიძლება აგიხსნას, საიდან მოდის ეს ფასი. აი მაგალითად, სადაა პროდუქტი დამზადებული? არ ვიცი, ჩინეთში თუ ევროკავშირში? აქ მაინდამაინც ხარისხზე არ გეუბნებით, ხარისხიანი პროდუქტები ჩინეთშიც მზადდება, მაგრამ ჩინეთში სხვანაირად ეპყრობიან დასაქმებულებს. იქ სხვანაირი სამუშაო პირობები აქვთ, იქ სხვანაირი ანაზღაურება აქვთ. როცა ევროკავშირში დამზადებულ პროდუქტს ყიდულობ, იქ იცი, რომ ბრენდებმა უნდათ თუ არა მათ თვითონ ეს ვალდებულები არიან მინიმალური პირობები დააკმაყოფილონ,
რომლებსაც ევროკავშირი, რომელსაც სახელმწიფო თვითონ უყენებს ხოლმე ამ ბრენდებს. მინიმალური ანაზღაურება, ასვენების დღეები, სამუშაო საათები, პაუზა, დაზღვევა. იფიქრეთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ პროდუქტებს ამზადებენ, როგორ პირობებში უწევთ მუშაობა. ამიტომ, როცა ფასუხულებთ, სადაა დამზადებული პროდუქტი, საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ევროკავშირში როცა მზადდება პროდუქტი, იქ ბრენდი ხარისხზე ზრუნავს თუ არ ზრუნავს, თუ ბიუჯეტურ პროდუქტებს საუბრობთ, თუ ძვირადღირებულ პროდუქტებს საუბრობთ. როცა, არ ვიცი, ჰიგიენას ეხება საქმე, ევროსტანდარტებს ეხება საქმე, დასაქმებულებს ეხება საქმე, იქ ევროკავშირი თვითონ ზრუნავს იმაზე, რომ ბრენდმა ეს მინიმალური სტანდარტები მაინც აუცილებლად დააკმაყოფილოს, იმიტომ რომ ესია კიდევ ევროკავშირში პროდუქტების დამზადება. მაშინ ამას აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდე, სხვანაირად არ გაკეთებს. შეხედეთ, რომელ ქვეყანაშია პროდუქტი გამზადებული და დაახლოებით წარმოიდგინეთ, როგორი სამუშაო კულტურაა იმ ქვეყანაში, როგორი სტანდარტებია იმ ქვეყანაში. ეს გარკვეულწილად მიგანიშნებთ, ცოტა მაინც, საიდან შეიძლება მოდიოდეს ამა თუ იმ პროდუქტის ფასი. მეცა ისეთი დეტალი მაგალითად, ზეთის ბაზაზე დამზადებული პროდუქტები უფრო ძვირია, ვიდრე წყლის ბაზაზე დამზადებული პროდუქტები, იმიტომ რომ ზეთის მოპოვება უფრო ძვირია, ვიდრე წყლის. ვულკანის მოშვება ან მარულას ზეთის დაწურვა ორი სხვადასხვა თემაა, ხო? შესაბამისად, როცა მაგალითად პროდუქტის ბაზისს უყურებთ, პროდუქტები ზეთის ბაზისით უფრო ძვირია, პროდუქტები წყლის ბაზისით უფრო იაფი დასამზადებელია. ასევე თუ იცით მაგალითად ასეთი დეტალი ან ამის დაგუგლოს რა უნდა ონლაინ ინფორმაციას იპოვეთ დღესდღეობით Google-ში, აქვს თუ არა ბრენდ საკუთარი საწარმო. თუ ბრენდი საკუთარ საწარმოში ამზადებს პროდუქტებს, იქ ბევრად უფრო თავისუფლები არიან. ამას არ გეუბნებათ კოსმეტიკური ინდუსტრია და ბრენდები დიდი სიამოვნებით, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში იცით როგორ ხდება პროდუქტის ამზადება. დიდი ლაბორატორია, რომელსაც არ ვიცი. დიდ ქვაბში აქვს ჩაღრილი გლიცერინი და შეისკარაკი. ან კოსმეტიკაზე თუ საუბრობთ, არის ბლაშის ერთი კონკრეტული ფერი, ერთი კონკრეტული პიგმენტი. შემდეგ მათთან მიდის დიდი ბრენდი და ეუბნება, რომ შეისკარაკი გლიცერინი მომწონს. ჩვენთვის ცოტა ეს პარფიუმი დავამატოთ. ერთი 0.5% ნიაცინამიდით ჩავყაროთ შიგნით და ზარალი. თქვენი 10-დან 8 პროდუქტი ასე განზადებული. არაფერი განსაკუთრებული და არაფერი ინდივიდუალური ცალკე კონკრეტული ბრენდებისთვის. ძირითადი ბაზისი თითქმის ყველა დიდ საწარმოს და ყველა დიდ ლაბორატორიას აქვს მზად. შემდეგ როცა კლიენტი ანუ ბრენდი მოდის და ეუბნება, რომ რა, ეხა ამის დამატენიანებელი მინდა. ოკეი, მოდით მაშინ თქვენთვის ცოტა მეტი შეისკარაკი ჩავაბატოთ, შეგვით რო უფრო რიჩ ტექსტურა ქონდეს. მეორე ბრენდს აბსოლუტურად იგივე ფორმულაცია შეიძლება შესთავაზოს, უბრალოდ იმან უთხრას, რომ იცი რა, მე მინდა რომ უფრო ცხიმიანი განისთვის იყოს. ოკეი, თქვენთან მოდით უფრო მეტ წყალს დავამატებთ. ესა ისტორია რეალურად როგორ მზადდება ხოლმე პროდუქტების უმეტესობა. თქვენი ნებისმიერ ფანქარი აიღეთ, არ შიგნით რაცა ფორმულაცია ინგრედიენტები. არც მე მგონი ყველა გერმანიაში მზადდება. ამათში შიგნით რაც არის, მე მგონი გერმანია ან იტალია, მე მგონი იტალიაში უფრო ტუჩი საცხები. ეს ფანქრის თვალი ტუჩი სახე ფორმულაციები 10-დან 9 მე მგონი გერმანიაში ადამიანებული ერთსა და იმავე საწარმოში ერთი და იგივე ადამიანების მიერ. ბროდ შემდეგ სხვადასხვა ფერი აქვს, სხვადასხვა წარწერები აქვს და სხვადასხვა ბრენდის სახელია ზედაპირული. არის ბრენდები, რომლებსაც მაგალითად საკუთარი საწარმოები აქვთ და განსაკუთრებით ინდი ბრენდებს და იმასთან უფრო სხვანაირად შეიძლება მიმდინარეობდეს ეს პროცესი, მაგრამ როცა დიდ საწარმოებს ეხება ხოლმე საქმე, მაგალითად made in Italy როცა აზერია რაღაცას ან made in China როცა აზერია რაღაცას, 10-დან 9 შემთხვევაში ერთი და იგივე საწარმოში ეხება საუბრობს, რომლებიც ერთი და იგივე საბაზისო ინგრედიენტებით მუშაობენ ხოლმე როგორც ბიუჯეტური ესე, ძვირადღირებულ ბრენდებთან ზოგადად სხვადასხვა ბრენდებთან, როცა ინდი ბრენდებს ეხება საქმე, არის აი color pop-ი მახსენება მაგალითად ამერიკული, ამ color pop-ი მთლად ინდი ბრენდიც აღარ არის ხა ეგენი უკვე, არ ვიცი, ტარგეტშიც არიან და ასე შემდეგ, მაგრამ მათ აქვს საკუთარი საწარმო. Color pop-ს აქვს მაგალითად საკუთარი საწარმო. ანუ house gemacht. სახში ამზადებენ, მოკლედ, თვითონ ამზადებენ საკუთარ პროდუქციებს, ამიტომ მათთვის ძალიან მარტივია. დღეს გადაწყვეტეს რომ რაღაც უნდათ, მეორე დღეს მზად აქვთ. როცა დიდ საწარმოებს ეხება ხოლმე საქმე, იქ სამწუხაროდ ასე არ არის, იმიტომ რომ იქ როცა დიდ ბრენდებს ეხება საქმე, მათ უპირატესობები აქვთ ხოლმე. იმათ პროდუქტებს უფრო სწრაფად ამზადებენ ხოლმე. იმათ პროდუქტებს პირველად ამზადებენ ხოლმე. ვერ წარმოიდგინეთ, რამდენად ხშირად ხდება და იცადონ ხოლმე პატარა ბრენდებმა, ბიუჯეტურმა ბრენდებმა, სანამ დიდი ძვირადღირებული ბრენდების შეკვეთები არ დასრულდება და დამზადდება ხოლმე, რომ შემდეგ არიან ეგენი რიგში.
ამიტომ ბრენდებს, რომლებსაც საკუთარი საწარმო აქვთ, იმათ ამხრივ უფრო უპირატესობა აქვთ, რომ არ არიან დამოკიდებულები ამ დიდ საწარმოებს. არის ეხა ამ ცოტას ბიუჯეტური და ძვირადღირებული ბრენდები იმდენჯერ ვახსენე, რომ ახალი იდეა მომივიდა ახალი ვიდეოსთვის, რა სიტყვით, რომ ვისაუბროთ იმის შესახებ, რა შეღირს თახეს გადახდა, რა შეღირს მეტის გადახდა. ანუ იმის შესახებ, რომ ვისაუბროთ მაგალითად, ღირს ძვირადღირებულ ლაინერში თახეს გადახდა, ღირს მაგალითად ძვირადღირებულ ტუსში თანხეს გადახდა. ან ძვირადღირებულ პუდრში. ანუ რა არის პროდუქტები, რომლებშიც რეალურად ღირსო ცოტა მეტი გადაიხადოთ. და რა არის პროდუქტები, რომლებიც იმდენად ერთნაირად მზადდება და იმდენად არაა სხვაობა რეალურ ინგრედიენტებს შორის, რომ არ აქვს აზრი, რომ ძვირი გადაიხადოთ ამ პროდუქტებში. თუ გინდათ რომ გადაიხადოთ, რა თქმა უნდა, თქვენი ფულია იმაში გადაიხდით, რაც გინდათ. მაკიაჟის შესახებ საუბრობთ ბოლო-ბოლო. მაგრამ თუ გვინდა რომ ვიცოდეთ უფრო ახლოს ეს თემა, შემეხმიანეთ კომენტარებში, თუ თქვენთვისაც საინტერესო თემა, ჩემთვის საინტერესო თემა. თუ თქვენთვისაც საინტერესო თემა, ერთ ვიდეოს კიდევ გავაკეთებ დეტალურად უფრო იმ პროდუქტების შესახებ, რომლებიც მართლა ძვირი ღირს, დამზადებას და ინგრედიენტებს გულისხმობ და პროდუქტები, რომლებიც ძვირი არის და ბიუჯეტურიც რეალურად ერთი და იგივე ფასის არის. და ბოლო პუნქტი, რაც ძალიან უნდა რომ ინდუსტრიას დაგვაჯიროს, აქ როგორც სკინკია, ესე მაკიაჟი ორივე გულისხმობა, არის რომ თითქოს სხვაობა იყოს კაცის და ქალის თავისმომრის საშუალებებს შორის. რაც რეალურად ასე არ არის. მეგობრებო, დამატენიანებელი მამაკაცისთვის და დამატენიანებელი ქალისთვის ზუსტად ერთი და იგივე ნაირად დამზადებული ერთი დამატენიანებელია, რომელიც ერთი შეიძლება ვარდისფერ შეფუთვაში ჩაასხან და მეორე შავ შეფუთვაში. სხვაობა რაშია? პარფიუმში. მამაკაცებისთვის რა თქმა უნდა აქვს ოდეკოლონის სუნი, ან პიტნის, ან არც ისე სუნი ასდის ხოლმე კიდე მამაკაცების კოსმეტიკას. ქალების კოსმეტიკას ვარდი, შოკოლადი, მარწყვი. მარწყვი და შოკოლადი. ოკეი, ეს არის ალბათ სხვაობა. სხვაობა არის მარკეტინგში, სხვაობა არის შეფუთვაში. მამაკაცების შეფუთვებს აქვს შავი, ელეგანტური ფერი, რაღაცა ლომი, ვეფხვი, მარტოსული მგელი მოტივებით და მარკეტინგით და ნუ ქალებისთვის უფრო რაღაცა ეს ფოთოლცვენა, აყვავებული ვარდები, სიმწვანე, სიხალისე. ქალებს და მამაკაცებს განსხვავებული სკინკე არ სჭირდებათ. დამატენიანებელი დამატენიანებელია, სახის გამწმენდი სახის გამწმენდია. სხვაობა ის არის, რომ საცხელკაცებისთვის ყველაფერი 7 ერთში არის და 8 ერთში. თავი დაიბანე, სახე დაიბანე, სხეული დაიბანე, ხელი დაიბანე. ყველაფერი ერთ ბოთლშია. ქალებისთვის ეს 7 სხვადასხვა პროდუქტია. ასე კეთდება ფული ამ ინდუსტრიაში. კარგი მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. თუ კიდევ რამე გაგახსენებათ ასეთი, შევავსოთ ეს სია კომენტარებში, სიამოვნებით, გავაგრძელოთ ეს დიალოგი. მაგრამ დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. ჩაო.